Cusón. ფიდაშე ტევაში დაუფარა გაიპრინის მოიჭოა ეს ხიშა 4 ამასობა შეცვლა იქნება ძალიან მალე ჩავარდა პირველი 77-62 შეტევაში ძალიან კარგი მონაკვეთი გვაქვს ახლა უბრალოდ შეტევაში ასკარად 79 5 წუთი რჩება რემოტმიც მანამდე მიცა და თითქოს არ და გავდა ორ რამბიჩი შე დირი შემოიყაროს მოედანზე რომელიც ხოდი თქვა რომ ერთ-ერთი სუსტი წერტილია ისრაელის ნაკრებში. არის ორი ქულა. ბომბა. გულადები დასვა შერ ბოლომდე არა. დააგდო 103-91. ბრავო ბიჩი. აი დიქსონი გაბატონებს როგორ ამწლევს ჩვენები ძალიან ბევრნი არიან რა თქმა უნდა. თან ჩვენს მერე თამაშია. ბოლო თამაშია. ისრაელი უკრაინა ასე რომ ამის იმედად ნამდვილად ვერ